ქსნის დაწესებულების პატიმრების წამების და არასათანადო მომყრობის შესახებ საუბრობენ სახალხო დამცველმა დაწესებულებაში შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით მთავარ პროკურორს უკვე მიმართა. ომბუდსმენი ითხოვს დაიწყოს გამოძიება ნომერ 15 დაწესებულების ეგრეთ წოდებულ ახალ ნაწილში 690 პატიმრის უფლებების მასობრივი დარღვევის გამო. სახალხო დამცველის წარმომადგენლებისთვის მიცემული ახსნა განმარტების შემდეგ პატიმრების ნაწილი სხვა დაწესებულებაში გადაიყვანეს. ომბუდსმენის ინფორმაციით მსჯავრდებულები უფლებების დარღვევაში რამდენიმე თანამშრომელს ლევან ლეჟავას და გელა იოსავას ასახელებენ. მჯარდებულები საუბრობენ მათ სემენ ნუშტებით, წიხლებით, საგნებით, ასევე ზოგიერთი მათგანი ახსენებს ელექტროშოკის მოწყობილობასაც, რასაც ხმარობენ თანამშრომლები. საგამოძიებო ორგანოებს მოუწევთ სერიოზული ნაბიჯები გადადგან იმისთვის, რომ ქსანში ეს კატასტროფული ვითარება, რომელიც შექმნილია მოპრობის კუთხით პატიმრების გადმოცემით, მოგვარდეს. წამების წინააღმდეგ ბრძოლის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით დღეს რამდენიმე აქცია გაიმართა. კონსტიტუციის 52 მუხლის წარმომადგენლებმა პარლამენტთან მდუმარე აქცია გამართეს დღესვე. სახალხო დამცველმა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციასთან ერთად თიღმის წინასწარი დაკავების იზოლატორში სპეციალური პოსტერები და ბროშურები შეიტანეს. ღონისძიება წამების და არასათანადო მოპყრობის პრევენციის მიზნით დაიგეგმა. ჩვენ ვითხოვთ სახელმწიფო სტრუქტურის შესაბამისი თანამშრომლების მხრიდან, შესაბამისი მაღალი ეშელონების მხრიდან, რომ გამოიჩინონ პოლიტიკური ნება იმისათვის, რომ აღმოიფხვრას წამება. ერთ-ერთი საშუალება იქნება ის, რომ დასაჯონ სათანადოდ ის პირები, ვისაც უშუალო შეხება აქვს პატიმრებთან და ვინც ახორციელებს ამ პირებზე ზემოქმედებას წამების სახით. მიუხედავად იმისა, რომ ვთქვათ, ჩვენ დღეს ვერ შევძლებთ ალბათ ყველა დაწესებულებაში მისვლას, ერთ-ერთი სიმბოლური ალბათ თბილისის დროებითი მოთავსების ნომერი მეორე იზოლატორი, სადაც ხდება უმეტესი ბრალდებულების მოთავსება, რომლებიც ვთქვათ თბილისში და მის შემოგარენში არიან დაკავებული. გვაჩნია, რომ ნებისმიერი თავისუფლება აღკვეთილი პირისთვის დანამნიშნულოვანია, ჰქონდეთ ინფორმაცია მათი უფლებების შესახებ. ერთის მხრივ ეს ახდენს პრევენციას არასათანადო მოპყრობის, ხოლო მეორეს მხრივ, თუკი ასეთი ფაქტი მოხდა, აწვდის ინფორმაციას ამ ადამიანებს, როგორ უნდა მოიქნენ და ვის შეიძლება რომ დაუკავშირდნენ დახმარება.